მოგესალმებით, ეთერში ამთავარი 6 საათზე ახალამბობს ნათია ქოქოსაძე გადაცნობთ. ათასობით მიგრანტი ისევ ხმის უფლების გარეშეა დარჩენილი. ისინი იმ სიების შემადგენლობაში ვერ მოხვდნენ, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტრომ საარჩევნო ადმინისტრაციას გადასცა. საზღვარგარეთ ცხოვრები საქართველოს მოქალაქეების საარჩევნო ხმის უფლების მოპოვებისთვის ბრძოლას სამართლებრივი გზით აპირებენ. ემიგრანტებმა შეადგინეს პეტიცია. ცნინი ბალანჩივაძე გვერდდება ახლა თემის დეტალებით. პირდაპირ ეთერში ნინი, როგორი არის საზღვარგარეთ ცხოვრები საქართველოს მოქალაქეების სამოქმედო გეგმა? Emigrantებმა პეტიციაზე ხელმოწერების შეგროვება უკვე დაიწყეს და ამ გზით ისინი შეაგროვებენ მტკიცებულებებს, რომლითაც დადგინდება, რომ საქართველოს ხელისუფლება არღვევს კონსტიტუციას, ვინაიდან ძალიან ბევრი ემიგრანტს არ ეძლევა შესაძლებლობა, რომ საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს გადამწყვეტი 26 ოქტომბრის არჩევნებში. დაახლოებით 95.000-მდე ემიგრანტს ექნება შესაძლებლობა, რომ პოზიცია დააფიქსიროს არჩევნებზე. ხმის მიცემის საშუალება ექნება, თუმცა როგორც თაობები ქვეყნისთვის წარმომადგენლები გვაწვდიან ჩვენ ინფორმაციას, საკონსულო აღრიცხვაზე არიან დაახლოებით ემიგრანტების უფრო მეტი რაოდენობა არის, 200.000-მდე ემიგრანტი არის ისეთი, რომელსაც სურს, რომ ხმა დააფიქსიროს, პოზიცია დააფიქსიროს 26 ოქტომბრის არჩევნებზე, თუმცა ამ უფლებას საქართველოს ხელისუფლება მათ უზღუდავს. შესაბამისად, ყველანაირი ეს მტკიცებულება, რომლითაც დგინდება, რომ მოქალაქეები არიან საკონსულო აღრიცხვაზე, თუმცა ისინი არ იძებნებიან ცენტრალური საარჩევნო კომისიის ბაზაში, შეგროვდება და გადაეგზავნება როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებს, ასევე შემდგომი ეტაპი იქნება უკვე სასამართლოში გასაჩივრება, ვინაიდან ემიგრანტები ამბობენ, რომ კანონს არღვევს ამით საქართველოს ხელისუფლება და პასუხისმგებლობა ეკისრება როგორც ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტროს. მიუხედავად იმისა, რომ ხელოვნურ ბარიერებს უქმნის ემიგრანტებს საქართველოს ხელისუფლება, ემიგრანტები ამბობენ, რომ ისინი გააკეთებენ ყველაფერს სრული მობილიზებისთვის არჩევნების დღეს და უკვე დაიწყო კამპანია სახელად გზა და დასარჩენი, ასე ქვია ამ კამპანიას, და ემიგრანტებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ უფრო მარტივად გადაადგილდნენ ერთი ტერიტორიიდან მეორე ტერიტორიაზე თუ მეორე ქალაქში, ვინაიდან ეს დაბრკოლება და ეს ბარიერი ნამდვილად არის და მათ უფრო გაუმარტივდებათ ის, რომ წავიდნენ სხვა ქალაქში და საკუთარი პოზიცია დააფიქსირონ. ემიგრანტები ამბობენ, რომ განსაკუთრებით ეშინია ახლა ქართულ ოცნებას ოპოზიციურად განწყობილი ხმების და ასეთია სწორედ ის ხმები და ასეთი არის პოზიცია იმ საქართველოს მოქალაქეებისა, რომლებიც წლების განმავლობაში იმყოფებიან სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენ ვაგროვებთ ახლა მტკიცებულებებს, რომ გავიგოთ ზუსტად რამდენ საქართველოს მოქალაქეს შეეზღუდა საარჩევნო ხმის უფლება. ჩვენი დათვლებით ეს არის ათასობით საქართველოს მოქალაქე, თუ არა 10,000-ობით საქართველოს მოქალაქე ასეთი. სწორედ ამიტომაც ჩვენ რეალურად მოვაგროვებთ ყველა მტკიცებულებას და დავდებთ ერთად, როგორც საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებისთვის, ასევე მთელ დასავლელ პარტნიორებს შევატყობინებთ ამ დარღვევების შესახებ. ძალიან მოტივირებულები ვართ ყველა, ძალიან ორგანიზებულები ვართ. ასეთი ორგანიზებული სამოქალაქო საზოგადოება ემიგრაციაში ბოლო 30 წლის განმავლობაში არ ყოფილა. უფრო მეტსაც გეტყვით, ჩვენ ახლა დავიწყეთ კამპანია გზა და დასარჩენი, რომელშიც გაერთიანებულია კოალიციურად უამრავი ემიგრაციაში მოღვაწე დიდი თუ პატარა ჯგუფი სხვადასხვა ქვეყნიდან. ტრანსპორტი იყოს ორგანიზებული და მათ შორის ვისაც დაჭირდება დასარჩენი, იყოს დასარჩენის საშუალება. ირკვევა საყოველთაობის პრინციპი იმ ბარიერების შექმნით, რაც დღევანდელი ხელისუფლება აწარმოებს განსაკუთრებით ემიგრაციასთან მიმართებაში. ბიძინა ივანიშვილს პრაქტიკულად ეშინია, ხო, ემიგრაციის, იმიტომ რომ ჩვენ უკვე დაუხდით არმია, აღარა ვართ ჯგუფი ან ცალკეული ადამიანები, რომლებიც რაღაცა ფეისბუქზე თავის გულის ტკივილს გამოხატავდნენ. ჩვენ უკვე მოქმედებებზე გადავედით, გვაქვს ჩვენი გეგმა, სტრატეგია და მიუყვებით ამ ყველაფერს ნაბიჯ-ნაბიჯ, არ დავთმობ ჩვენი უფლებების ასე უხეშ დარღვევას. დღეს ცესკოს თავმჯდომარემ დაადასტურა ის, რომ სტრასბურგში არ გაიხსნება საარჩევნო უბანი, მიუხედავად სალომე ზურაბიშვილის მოწოდებისა. დღეს კალანდარიშვილი მედიასთან განმარტავდა იმას, რომ ვინც არ უნდა მოუწოდოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, ცესკო ხელმძღვანელობს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციით და მან დაადასტურა, რომ სტრასბურგში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს არ ექნებათ საშუალება, რომ გაიხსნა საარჩევნო უბანი სტრასბურგში და შესაბამისად მოქალაქეებმა პოზიცია დააფიქსირონ 26 ოქტომბერს.
Instituția Hemzvanelov, Sagareu Sakmeta Saministros Mier, Moțo de Bul, informații Sapuzolze, Tahara Prezident Izdara, Schwaromelime Instituții, Eis Gahlaut, Izdatkma, Romel Zautsile Beliar, Sarce, Unubni Shek Ministruis, și s-a bamisat Sadatski, Aseti Shesahe, Pogoț, Oda informația, Ratkma, Unda, Instituția, Canoniti, Mokmeda, da, Miro, și s-a bamisat, Gadat, Spatile, Bad, Reis Machoris, Chenu, Heidaut, Araet, Schwada, Schwada, Chartul, Mharis Mhridan, Araet, manipulații, organ, Hadebas, imi stau baze, rom titkos aris, sirce, imi șesahe, rom Strasburgis, Strasburg, Kalk, Strasburg și Gaixen, Sarce, Nubani. Cescaus tamjdo mare manipulații ursuț odeps, ganz hadebas, imi stau dacă și rebitrom, damat ebiti ubne biunda ga xniliko, sazgurbs care tumza, emigrante bian boben rom, ami șesadze bloba, conda rogor central ursa arce, no comisia, sa se vesa gara ursa kmeta sa ministru, tumza, i se indarz, mune bule biari, no politicul rigadat, cotile bami, roha, kartu, ma od seba, vinajden, bizina Ivanișul, scola ze metat, eșinia opoziții urat, ganz hobeli, hmebis. Madloba Nini Balanchiodze saubrob da pirdapir eterši. Darogoria sakartvelodan migracis machoneblebi bolo zlebis ganmalobaši. Informacias tavisuplebis ganvitarebis instituti gairos manacemebze daghdnobit avtselebs da cers rom 2020 cels emigraciaši chorobda sakartveloši dabadebuli 861.017 piri. Arsebuli dinamikis gatvalisinebit ki mati ricxvi mimdinare cels celis bolomde milionamde gaizrdeba sakstatis. Monacemebze daghdnobit 2022-23 celebši emigracia Astroameti atasit meti sakartolos mokalaketz avida vidre dabrunda. Amavdroulat sakartoloshi satshorebla darcha 73.700 rusetis mokalake. 2023 cels emigraciashi tsasuli 173.480 sakartolos mokalakidan 70% 30 tslamde asakis pirebi arian, mat shoris 43% ki 15 tslamde asakis bavshebs sheadgens. Isev sakstatis monatsemebit bolo 10 tselitsatshi emigraciashi 815.000 68 საქართველოს მოქალაქე წავიდა, ხოლო უკან 265.000-ით ნაკლები დაბრუნდა. Oligarhii ხელისუფლებაც în ასარჩევნო ძალადობისა და ამორჩევლის ტერორის მასშტაბებს ზრდის. Დაშინება ზეწოლა და შანტაჟი სწორედ ამ მეთოდით ცდილობს ქართული ოცნება ამორჩევლების თავისუფალ ნებაზე გავლენის მოხდენას. განსაკუთრებით კი იმ ჯგუფებზე, რომლებიც ჯერ კიდევ მთავრობის კონტროლის ქვეშ არიან. მთავარმა არხმა მოიპოვა მტკიცებულება, რომლითაც დასტურდება, რომ ბაგაბაღების ხელმძღვანელები თანამშრომლებს ქართული ოცნების სასარგებლოდ ხმის მიცემას აიძულებენ. ზუგდიდში კი მოქმედებს არაფორმალური შტაბი, სადაც საჯარო მოხელეებიიკრიბებიან და მოქალაქეების მოსყიდვის გეგმებს განიხილავენ. ირაკლი ბახტაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით. გისმენთ ირაკლი. Თავდაპირველად დავიწყებ სწორედ იმ ვიდეო კადრებით, რომელიც მთავარ არხს კონფიდენციალურმა წყარომ მოგვაწოდა. კადრებში ჩანს რამდენიმე ადამიანი, რომელიც საცხოვრებელ სახლთან და მიმდებარე ტერიტორიაზე გადაადგილდება. კონფიდენციალური წყაროს ინფორმაციით, მოქალაქეები, რომლებიც ამ ვიდეო კადრებში ჩანან, არიან საჯარო მოხელეები და ეს ვიდეო მასალა მაშინ არის გადაღებული, როდესაც სამუშაო საათები უნდა იყოს წესი და ეს ადამიანები უნდა იყვნენ მერიაში, საკრებულოებში და სხვადასხვა დაწესებულებებში, სადაც ეს ადამიანები არიან დასაქმებულები. კონფიდენციალური წყაროს ინფორმაციით კადრები სამეგრაოს ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში არის გადაღებული და საცხოვრებელი სახლი, რომელსაც ახალ მაყურებელი ხედავს, ზუგდიდის მერს მამუკა წოწორიას უახლოესი ნათესავის საკუთრებაა და აქ საინტერესოა ის გარემოება, რომ საჯარო მოხელეები ამ საცხოვრებელ სახლში ყოველდღიურად იკრიბებიან და როგორც კონფიდენციალური წყარო ჩვენ გვიყვება, სწორედ აქ იგეგმება თუ როგორ შეიძლება მოქალაქეებს წაართვან პირადობის მოწმობები და ყველა ის გზარითაც ქართული ოცნება მოახერხებს 26 ოქტომბრის არჩევნების ყალბებას. Ერთ-ერთი პირი, რომლის იდენტიფიცირებაც კონფიდენციალურმა წყარომ მოახდინა, ეს არის კონსტანტინე კანკავა, ზუგდიდის მერის მამუკა წოწერიას მოადგილე, პირველი მოადგილე, რომელიც ფიგურირებს ამ კადრებში და როგორც წყარო გვიყვება, სწორედ ეს არის ერთ-ერთი პირი, ვინც ახლა არის ამ გაყალბების სისტემაში ჩართული. ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ნამდვილად არ არის სამეგრელოში ერთადერთი არაფორმალური შტაბი, რომელსაც ქართული ოცნება არჩევნების გაყალბების მიზნით იყენებს. ჩვენ რამდენიმე ქრისტინას მაყურებელს მოუყევით და ვაჩვენეთ კიდევ ერთი არაფორმალური შტაბი, რომელსაც ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები ხელმძღვანელობენ, თუმცა ამჯერად საჯარო მოხელეებმა საკუთარ თავზე აიღეს 26 ოქტომბრის გადამწყვეტი არჩევნების გაყალბება და სამუშაო საათებს სწორედ ამ არაფორმალურ შტაბში ატარებენ.
პირადობის მოწმობის ჩამორთმევა მისინებისაც წინააღმდეგოდ წარმოადგენს სისხლის სამართლის დანაშაულს, ასევე წარმოადგენს პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ საქართველოს კანონმდებლობის დარღვევას, როდესაც ადამიანს ართმევ პირადობის მოწმობას და ეუბნები, რომ ასლს გადავიღებ და დაგიბრუნებ. ეს შეიძლება ემსახურებოდეს იმას, რომ ამ მრჩევლში დაანერგო შიში. მეორე ტიპის ინფორმაციაც ვრცელდებოდა, რომ პირადობის მოწმობებს ართმევდნენ და არ უბრუნებდნენ. ეს არის ძალიან სერიოზული შემთხვევა, შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ ვიღაც აპირებს სხვის ნაცვლად გამოიყენოს პირადობები, რაც სერიოზულ დარღვევას წარმოადგენს და წარმოადგენს კარუსელის ერთ-ერთ ფორმას. განსაკუთრებით საჯარო სამსახურებში, მუნიციპალიტეტებში, აიპოშტებში ცდილობენ საქართველოს მოქალაქეებს გამოაყენონ პირადობის მოწმობები, აიდიბარათები. მიუხედავად ამ ზეწოლისა, მიუხედავად მანიპულაციისა, მოსახლეობას არჩევანი აქვს ჩამოყალიბებული. Საჯარო მოხელეების მობილიზება, პირადობის მოწმობების წართმევა, ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები, ეს არის სწორედ ის საზოგადოება, რომელსაც მართველი პარტია იყენებს იმისათვის, რომ გადამწყვეტი 26 ოქტომბრის არჩევნები გააყალბოს. თუმცა, როგორც უკვე მოისმინეთ, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, პოლიტიკოსები მოქალაქეებს მოუწოდებენ, რომ ნებისმიერი კანონდარღვევის შემთხვევაში მიაწოდონ ინფორმაცია სხვადასხვა უწყებებს, რადგან პირადობის მოწმობების ჩამორთმევა ამ მრჩევლისთვის არის სისხლის სამართლის დანაშაული. Madlobai Irakli Bahtadze saubrobda pirdapir eterši. EUTHOS Demokratiuli Institutebisa da adamianis uplebebis opisi sakartveloshi tsinas archevno garemostan dakavshirebit chualedur angarish sakveqnebs, sadats natkvame rom tsinas archevno kampania politikuri polarizebis dadzabulobis opozitsiis mkhridan sakhamtsipo institutebis mimart undoblobisa da gaertianebisa da gamokhatis uplebastan uplebis datsvastan dakavshirebuli problemebis fonze mimdinareobs. EUTHODIRIS quratghebis tsentrshi moektsa sarchevno administra ის მუშაობა ასევე საერთაშორისო ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ ცესკოს მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით მათი რეკომენდაციები გათვალისწინებული ამ დრომდე არ არის. ეუთოოდირის დასკვნას უკვე მოყვა პოლიტიკური შეფასებები თბილისში. ერთადერთი პრობლემა გამოიკვეთა ამ დასკვნაში, რაც ისედაც ყველამ ვიცით, ეს არის პოლარიზაცია. ეს არის პოლარიზაცია პოლიტიკურ სპექტრში და ეს არის პოლარიზაცია მედიაში, ხო? ანუ ეს არის ერთადერთი, ასე ვთქვათ, სისტემური პრობლემა, რაც გვაქვს ჩვენს ქვეყანაში. Და სწორედ ამ პოლარიზაციის დაძლევას ემსახურება ის გეგმა, რომელიც წარუდგენეთ საზოგადოებას და რომელიც უკავშირდება კოლექტიური ნაცმოძრაობის ანტიკონსტიტუციურად გამოცხადებას. ერთადერთი პრობლემა, რაც აქვს ეუთოოდირს იდენტიფიცირებული, ეს არის პოლარიზაცია. დანარჩენი არის უბრალოდ ჭორაობა. ეუთოოდირის შუალედურ დასკვნაში თამოყრილი არის ის დარღვევები, რაც წინასაარჩევნო პერიოდში მოხდა საქართველოს მთელს ტერიტორიაზე და კარგად არის გამოკვეთილი ის პოლარიზაციის შედეგები, რასაც ქართული ოცნება აწარმოებს ამდენი ხნის მანძილზე. მათ შორის ჩვენი პარტიაზე თავდასხმები, რომელსაც არის ასევე აღწერილი დანარჩენ ოპოზიციურ პარტიებზე, ოფისებზე თავდასხმები, ანუ ეს ყველაფერი ერთად არის თავმოყრილი. როგორც ისინი ჩვენთან საუბარში აღნიშნავენ, გააგრძელებენ დაკვირვებას, გააგრძელებენ ყველა ფაქტის აღრიცხვას უკვე არჩევნების დღესაც, რაც არის ზოგადად ოპოზიციისთვის მნიშვნელოვანი დახმარება და დემოკრატიული პროცესების სწორი შეფასება, ანუ როგორ ჩაიარა არჩევნება. ეუთოს წინასწარ ანგარიში მთელი ეს მძიმე პოლარიზებული გარემო, ისევე როგორც ცესკოს მხრიდან შეუსრულებელი რეკომენდაციები და მათ შორის არა თანაბარი მედია გარემო არის აღწერილი, რომელიც ქმნის რა თქმა უნდა უთანასწორო შესაძლებლობას წინასაარჩევნო პერიოდში, რაც კიდევ ერთხელ აჩვენებს დემოკრატიის მნიშვნელოვან გამოწვევას. ამიტომ რაც არ უნდა ამტკიცოს ირაკლი ყობახიძე, მაგრამ ყველაფერი კარგად არის. თავად ეუთოოდირის დასკვნაში ჩანს ის რთული საარჩევნო გარემო, რომელიც ხარჯმოსემამ შექმნა. ეუთოოდირი ნამდვილად არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ყოველთვის ნეიტრალურად აფასებს ფაქტებს, მაგრამ ჩვენ თუ ვნახავთ მათ შორის ამ ანგარიში მოყვანილი ფაქტების შესახებ, ერთი ათთან არის შეფარდება მათ შორის ხელისუფლების მიერ გამოვლენილ დარღვევებზე, მათ მიერ ჩადენილ რაღაც გადაცდომებზე. ამასთანავე მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ ყოველთვის პასუხისმგებლობა არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით ეკისრება ხელისუფლებას. დიდი ბრიტანეთის სახელმწიფო მინისტრი ევროპის საკითხებში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრის შესახებ წერს და აღნიშნავს, რომ მათ დიდ ბრიტანეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობებზე, ასევე ევროპის უსაფრთხოებაზე ისაუბრეს სტივენ დაუთმა. ილია დარჩიაშვილთან საუბრისას შეშფოთება გამოხატა სამოქალაქო საზოგადოებაზე მიმდინარე ზეწოლისა და ანტიდასავლური რიტორიკის გამო, რაც ეჭქვეშ აყენებს ორ ქვეყანას შორის პარტნიორულ ურთიერთობას და ასევე საქართველოს ევროინტეგრაციის საკითხს.
Didi Britaneti monatsileobs eutoodiris sadamkvirveblo misiashi rata mkhari davuchirot sakartveloshi archevnebis tavisupal da samatlian garemoshi chatarebas. Saubrisas chemi ghrma sheshpoteba gamoukhates samokhalako sazogadoebaze mimdinare zetsolaze. Adamianis uplebebtan dakavshirebit mdgomareobasa da antidasavluri ritorikis shesakheb. Amgvari mokmedebebi dzirs utkhris sakartvelos mokhalakeebis mkapio ambitsias shekvnan tanamedrove da inkluziuri sazogadoeba da kondet Euro-Atlanticuri mumavali. Da se ve eci kueșa genebs dit Britanetsa da Sakartvelos shoris mchidro partnerobas. Cartul iată nebis martorul obispeiro bepsi sa cartul o Europoli ochiachist evri vergahteba. Escanscha deba Europarlamentar Madanius Jalimasma sa ocupatio xastem debare sopel xurvale ciga aketa Europol ma politicos magan martarom misi vizitis mizani cartulis sa zogado ebis. Xarta ceras zored mașin rodesat xalchis Europoli arcevanda democrația saptris coșaris. Danius Jalimasi sa ocupatio xastem arse bul vitare bascaet no matchoris ocupant ebis xridan şeknil incidente bisada saptxe ebis şesa xeb informația. Adgilze iqunen partia gaharia Sakartvelostvis liderebits. Eurocaușirii mnișnulovan mkhardacheras uchadebs kartveli khalkhis suverenitetsa da teritoriul mtlianobas, ganzakutrebit mașin rodesats ruseti borderizatsias agzelebs da adamianur tragedias itsvels okupatsiis gamo. Chemi vizitis mizania Sakartvelosa da kartveli khalkhis mkhardachera mașin rodesats kartveli khalkhis evropuli archevani da demokratia saptkhis kvesh aris. Is rom kartuli otsnebis khelisuflebis pirobebshi Sakartvelo ver gakhteba evropuli ojakhis tsevri am ვითარებაში ეს ცხადია. Შესაბამისად მე ვარ აქ იმიტომ რომ მე ვარ საქართველოს მხარდამჭერი იქამდე სანამ რუსეთი აგრძელებს იმას რაც საოკუპაციო ხასთან ყველაზე ნათლად ჩანს. ყველაზე მნიშვნელოვანია ევროპულ გზაზე სვლა. Eurocopșii mișcăm care dacă susținem cartoale halchisă, suverenitatea teritoriului trianobasă, când se cotrebit mașini rodesată rusetii agrizele, sporderizatia, să adamianul tragedia situației, să ocupației din gamă mondială. Certe de timp și de bine exam, conflictis cadăci, să cuvernis campionele biscadi, să cuvernis democrații, să europologicii care trebuie nebazate, mașini rodesată, să fris pe șer, să spală perei, bune privire, mișcăm la mania, mașini să se cotare toalet, vana, hot, ce însă, megobar Europa. Parlamentar sa tu rogul zime opaši uceva adamianeps tchoureba mashi rodesat sa mati tchoureba aris sa okupatio khazit da popili da mat udidesi sirtule biak tursuri sa okupatio rejimidan gamomdinare shespamisat adgilze mkhardachera am adamianebis tchoureobis shesakheb informatsiis migheba ushoot madgan da kidev ertkhel sakartvelos territoriul mtlianobis mkhardachera mashi rodesat ivanishvili saptxes uknisa araghierebis politikas da mtlianat territoriul mtlianobis Moahlobul arcenebis mnișnolobaze kidev ertkhel saubra Sakartvelos prezidentma. Salome Zurabishvili atskhadebs rom mnișnolovania is archevani romelits 26 oktombers khalkhma unda gaaketos imistvis rom kveqana ar dabrundes iset tkomareobashi sadats ikneba tsenzura. Prezidentma gaatskhadeba orbelianebis sasakhleshi literaturuli premia literas dajildoebis tseremoniaze gaaketa ghonisdzeba Sakartvelos pen tsentris organizebit chatarta Salome Zurabishvilma moceul stumrebs sitqvit mimarta da sakhmtsipos ganvitarebashi kartuli kulturisa da literaturis mnišnolobaze is Storia din contextul președintelui Idevert Helgaus a xazi mahlobule arcevne bismișnolabas. Când Gabriel Iguac zălian bevrip perioade bii am cărnis xovrebași, sădătii cu șezgudve bii, cu zălian didi cenzurat arsebobda, magram cu alapris miu xedavat. Mainz am căr anamda tavis. Cerlema șezlesrom gaerat am zălian vitro. Gzaze. Ჩვენ ახლა არ გვაქვს ეს იგივე განსაცდელი, მაგრამ დღევანდელ დღეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის ის არჩევანი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა არ დაბრუნდეს ისეთ მდგომარეობაში, სადაც იქნება ცენზურა, სადაც იქნება შეზღუდული ჩვენი Arcevani, sadac ikneba shezguduli gamokhatvis upleba da sadac ikneba shezguduli sul sva da sva uplebebi, romelits khmnis tavisupal sazogadoebas.
Rusule canonis mzime efekti ekonomikis mimartulebitats saxezea kerzod represiule canonis migebis shemdeg evropeli partnerebi kartvel eksportiorebs akhal khelshekrulebs agar uformeben. Otsnebis antidasavlurma sagareo kursma evropel partnerebshi matda mindobashi amtsira eksportis ganitarebis asotsiatsiam sheisavla rusule canonis migebis shemdeg ganitarebuli protsesebi saeksporto bazarze. Organizatsiashi atskhadeben rom represiule canonis migeba kveqnis sainvestitsio garemosa da ekonomikas mnishnelovnad azianebs. Იწელება ახალი გარიგებების დადება და მიზეზი არის ის რომ ანუ არ არიან დარწმუნებულები რომ ანუ სანქციები არ გავრცელდება საქართველოზე და არ აღმოჩნდება ასე ვთქვათ საქართველო დასანქცირებულ ქვეყანათა სიაში და შესაბამისად ის კომპანიები რომლებიც არიან ექსპორტიორები anu mati mețilebi șesadzlebeli arum da sankcirdnen da akedan gamomdinare evrokavshirshi shemdeg uko partnerobs ekhnebat problema importan dakavshirebit qela xteba rom es aris ragatsa dapauzebis momenti da jer ar aris sabolo gadazqvetileba miigebuli da ai ragatsa qela ari eset molodinis rezhimshi chven rasats vaqverdebit da elodebian vtkvat ai tsnis bolomde rogor dasruldeba es movlenebi da sheitsvleba tu ara situatsia. Ilie Sahantzipa Universitetii Autorizației Sapcios Damouki de Blobask, Ithuis Nișnis, Koșak, Enepstam, Ismirga, Motanili, Gadat Scotile, Bisgasa, Čivreba, Sapirebs. Saubaria Sapcios Mirmihabul, Im Gadat Scotile, Bazerom, Lismihedui, Ilie Sahantzipa Universitetii Autorizația Mienidža. Universitetii Smirga, Celebulgans, Hadebašinat, Komerom, Sapcion, Sasalodat, Sebuleba, Autorizația Bundovani, Autorizații Debulebastan, Atstenili, Čanacerit, Mienidža. Წარმოუდგენელია ამ გვარი უმაღლეს შეფასების მქონე დასმის პირობებში საბჭომ ესეთი გადაწყვეტილება მიიღოს. Მეორე გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული, არ შეესაბამება ავტორიზაციის დებულებას, იმიტომ რომ გადაწყვეტილება იმ სახით ერთი წლის თავზე მონიტორინგის პირობით ამ ტიპის გადაწყვეტილებას ავტორიზაციის დებულებას საერთოდ არ ცნობს. Და მესამე ალბათ მნიშვნელოვანი გარემოება გახლავთ ის, რომ ჩვენ როდესაც ხტომაზე ვთხოვეთ ხტომის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელს, რომ განემართა გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით შებული გარემოებები მისგან და ასევე ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის წარმომადგენლისგან იყო უარყოფითი პასუხი. Რეალურად მათ არ ჩათვალეს საჭიროთ, რომ ჩვენთვის გარემოებები აეხსნათ. Ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში საბჭო არ მოქმედებდა დამოუკიდებლად? ავტორიზაციის საბჭოს გადაწყვეტილება ბუნებრივია არის თავიდან ბოლომდე ჩემი შეფასებით პოლიტიკური და ეს გამოწვეულია იქიდან, რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი მთელ თავის მოღვაწეობის განმავლობაში მკვეთრად ატარებს ანტისაოკუპაციო და სახელმწიფოებრივ ხაზს და ბუნებრივია რუსულ რეჟიმს ეს არ მოსწონს. Tundat bolo aktivobebs samokalko aktivobebi rats ukavshirdeba tundats gazapulis aktsiebs diashi veraperi moifikres da gadaqutes ro ese usamartlot gadaqutes ro davesajet imito ro tken nakhet khom Ilias universitetan dakavshirebit iqo კონკრეტული ექსპერტების ძალიან მაღალი დონის დასკვნები, რომლითაც ჩვენ მოგვენიჭა ავტორიზაცია. Რა თქმა უნდა, აპირებთ ბრძოლის გაგრძელებას. Როგორც ილია უნოკ ოფიციალურად განაცხადა, აპირებენ, რომ გასაჩერონ ეს გადაწყვეტილება და რაც სრულად ვეთანხმებით ილიაუნის ადმინისტრაციას. ხო, რაც შეეხება ბრძოლა არის გასაგრძელებელი და პირველ რიგში მთავარია ის, რომ 26 ოქტომბერს ყველანი მივიდეთ არჩევნებზე და მთავარი პრობლემა რაც არის ქვეყანაში მოვაგვაროთ ის და ამის შემდეგ ფიქრობ, რომ უკვე ყველანი პრობლემა დალაგდება და მათ შორის ილიაუნიც. Ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ღონისძიების ჩასატარებლად ემზადება, თუმცა როგორც გაერთიანებაში ამბობენ, მზადების პროცესში მათ ხელისუფლების წარმომადგენელი პირები ხელოვნურად უშლიან ხელს. Კერძო დილიდან მერის თანამშრომლები აყოვნებენ ტექნიკურ აღჭურვილობას და ამით ღონისძიებისთვის მოსამზადებელ სამუშაოებს აფერხებენ. კოალიციის ლიდერები აცხადებენ, რომ ქართული ოცნება ოპონენტებისთვის ხელის შეშლას ნებისმიერი გზით ცდილობს. Dili da moqolebuli kartuli otsneba khels gvishlis khans qamebis shemotanashi khan aparaturis shemotanashi da akhla generatoris shemotanis uplebas argvatsleben rom khma gavagonot 10000 adamians me mimartav Irakli Qobakhidzes mimartav kartuli otsnebis liderebs ram shegashinat khalkhno chota gamopkhizdi da nugeshiniat ra mouzodeb qola shesabamis uqebas nuasrulebt ukanono davalebis da mogvecit khalktan normaluri shekhvedris upleba 10000 katsi chamodis 10000 კაცი იყრიბება თბილისიდან და სხვა ქალაქებიდან. ხო უნდა დავალაპარაკოთ ამ ხალხსა რა? ხო უნდა გავაგონოთ ჩვენი ხმა? ხო უნდა უთხრათ ჩვენი სათქმელი? ხო უნდა გავაგონოთ საქართველოს ჩვენი ხმა? ორი კვირით ადრე არჩევნებამდე ასე ვთქვათ, ბოდიში და ამ რაღაცა მაიმუნობების დრო არის ეხლა?
ხელისუფლების შეუსრულებელი დაპირებები ქუთაისში. Ქართული ოცნების მიერ დაპირებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ადგილობრივებმა ძებნა გამოაცხადეს. Სამოქალაქო აქტივისტებმა აქცია პერფორმანსი მოაწყვეს და ფანრებით ხელში იმ პროექტებს ეძებდნენ, რომლის მშენებლობის დაპირებებიც ოცნების ხელისუფლებამ წლების წინ გასცა და ახლა სამუშაოები წესით დასრულებულიც უნდა იყოს, თუმცა ადგილზე არაფერია აშენებული. Politicuri epatajis mama Diogene, trisit, mzisit, Atenis gadacedil kuchebshi, panrit helshi da dioda, tambob dandrom ezebda adamians. Esiho ertguari shegone, va imisa turam denatrtulia, ipo adamiani, tavisi hirebulebebit, tavisi morali, tavisi adamianovit. Tres, kartuliots nebis, helisuplebashi mosuldan, tormedit lishemdek, kutaiselebi, vezept kutaisshi. Iset proiectebs romlebit shekpirda vindzina Ivanishvilma, chven vezebt aseve ganakhevrebul tarifebs, vezebt gasautsar demokratias, romlitats Evropasats vaotsebdit da vezebt sauketeso meotkhe tsels. Khandritats, gonebitats, tvalitats vezebdi elektromobilebis karkhanas, romlis prezentatsia grandiozulat chatarda Kutaisshi da sakmod didi tankhevi daikharja mashin amistvis. Ძალიან მინდოდა მომესმინა ამ ქარხნის გუგუნი და სიხარულით ავსებულიყავი, მაგრამ როგორც არაერთი დაპირება, ეგრეთ წოდებული ცრუ დაპირება ქართული ოცნების, არც ერთი ის პროექტი, რომელსაც ისინი ქუთაისელებს პირდებოდნენ, შესრულებული არ არის. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც დადის ვარაუდით, რომელიც დადის ერთი კაცის ნებით, იმის მიხედვით თუ რა სჭირდება მას. ჩვენ ვეძებდით ქართულ ოცნების დაპირებებს, რომელიც მრავლად იყო გაცემული ბოლო 12 წლის განმავლობაში. მინდა გაცნობოთ, რომ ვერც ერთი ვერ ვიპოვეთ მათგანი, არც ერთი არ არის სახეზე განხორციელებული და რაც არის განხორციელებული, არც ერთი ისე არ არის აღსრულებული, როგორც დაგვპირდნენ. Ანუ პრაქტიკულად რაც დაუკვეთეთ, ის ვერ მივიღეთ, არამედ მივიღეთ აბსოლუტურად ნული და შედეგად ეს ცუდად აისახა ჩვენ ქალაქზე, მომატებულ მიგრაციაზე და ამ ქალაქის კულტომის გზაზე დაყენებას. Იმისთვის რომ არ მოგვწეს დანარჩენი ქალაქები, აუცილებელია დეცენტრალიზაცია და სახელმწიფო ინსტიტუტების დეკონცენტრაცია. Ამის ძალიან კარგი მაგალითი იყო ქუთაისში პარლამენტი, თუმცა ქართული ოცნების, მე ვიტყოდი, პროვინციულმა აზროვნებამ ეს ვერ გადახარშა და ქუთაისი ნამდვილად იცლება და დაკარგა მთლიანად პერსპექტივა განვითარების. ამიტომ ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენი მოძრაობა მოუწოდებს ქუთაისელებს და არა მხოლოდ ქუთაისელებს ამარჩევნებში ხმა მისცენ მხოლოდ იმ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც საქართველოსთვის ევროინტეგრაციის კურსის და ქუთაისისთვის საპარლამენტო ქალაქის სტატუსის დაბრუნებას მოითხოვენ. Da bolos, vitareba Ucrainashi, sadats gasuli dghis ganmalobashi okupantebma kveqnis samkhret da aghmosolet regionebs sheudies. Tavdasqmebs moqvams khwerpli arian dashavebulebits. Samkhedro administratsiis tsnobit tavdasqmis samizne Donetskis olkis soflebi gaxda. Gasul ghames okupantebma sheudies aseve Zaporozhyes da Khersonsats Khersonshi dabomvis shemdeg saqobisa da narchenebis tsarmoebis adgilze mashtaburi khanzari gachnda tsetskhli am droistvis ukve likvidirebulia. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი ეთერს საღამოს 9 საათზე უკვე შაბათის მთავარი განაგრძობს. Მე ხვალამდე გემშვიდობებით.